უკრაინაში ვიყავი პრეზიდენტ ვიქტორ იუშენკოს კონსულტანტი, მრჩეველი, მაქვს ძალიან კარგი კავშირები უკრაინის პოლიტიკურ წრეებში, ამიტომ უკრაინიდან ასე ვთქვათ ინფორმაციის მიღება ჩემთვის პრობლემას არ წარმოადგენს. ზაფხულში გახდით უკრაინაში ჩასული სპეციალურად ამ ინფორმაციების მისაღებად და ეს ყველაფერი მე საჯარო სივრცეში გამოვიტანე, მას შემდეგაც დადასტურდა, რომ ისინი ნამდვილად ნაციონალები ნამდვილად ატარებენ ამ ავტომაიდნის ქართულ ვარიანტს საქართველოში. ეხლა რაც შეეხება დათო ბაქრაძეს და სანდრა რულოს, ეს ეხლა ორი ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო სახეა ნაციონალური მოძრაობის და მე ვფიქრობ ისინი ნაციონალების თავიანთი პარტიის სამიზნეები შეიძლება აღმოჩნდნენ. ამის შესახებ მე ინფორმაცია არ არის, ეს უფრო ლოგიკურ მსჯელობას ეფუძნება და იმ ცოდნას, რომელიც მე 95 წლიდან ამ ხალხს ვიცნობ, ვიცი რაზე არიან წავსვლელები. ანუ ბატონ ირაკლი, რომ დავაზუსტოთ, ისინი შესაძლოა თავისივე პარტიის მსხვერპლი გახდნენ. სამიზნეები გახდნენ. ანუ რას ნიშნავს, შესაძლებელია ეს ადამიანები პროვოკაციის მოწყობის მიზნით ნაციონალურმა მოძრაობამ თავისივე გუნდის წევრები გაწიროს? რა თქმა უნდა, ამაზე წავსვლელები არიან, ეს ამას გეგმავენ კიდევაც, მსგავს აქციებს. ეს ჩემი განცხადება შესაძლოა ამ ხალხისთვის ერთგვარი ასეთ გადარჩენის გადასარჩენ რგოლათაც იქცეს. ეხლა მე აღიხსნით რატო გიგი წერეთელი. გიგი წერეთელი ეხლა დიდი ბელადი და პოლიტიკოსი არ გახლავთ, მაგრამ გიგი წერეთელი არის ეუთო საპარლამენტო ასამბლეის ვიცე-პრეზიდენტი. მის მიმართ განხორციელებული ნებისმიერი ძალისმიერი ქმედება ეუთოს წრეებში იქნება ახმული მტკივნეულად. ამიტომ მე მოუწოდე ხელისუფლებას დღეს, რომ განსაკუთრებით უნიაქციონ ყურადღება ამ სამი ადამიანის ასე ვთქვათ უსაფრთხოებას და თვითონ ამ სამ ადამიანს მოუწოდებ, რომ მაქსიმალურად დაიცვან თავი და დაიზღვნენ საკუთარი ასე ვთქვათ უსაფრთხოება საკუთარი თანაპარტიელებისგან. ეს სცენარი დაწერილი არსებობს, ამ სცენარის დახუცელება დაიწყეს აქტიური ფაზის გუშინ, როდესაც ააფეთქეს თარგამაძის ავტომობილი. თუმცა დღეს ცოტა ასე მოსახლეობა დამშვიდა იმის გამო, რომ დიდი ხნის დაანონსებული სრულიად საქართველოს ეროვნული მასშტაბის აქცია ფაქტიურად ჩაუფლავდა, შეაგროვეს 7-8000 ადამიანი, რაც იმ პარტიისთვის, რომელსაც სურს მეორე ადგილის დაჩემება, მიზერულია.